არის განუკითხაობა. ეს მარგველაშვილის გამოსვლა მოგვეწონა, მაგრამ ჩვენ სენაკელებს იმედი არ აქვს, რომ მაგისი პირობები სენაკში შესრულდება. იმიტომ რომ სენაკი მთლიანად უკავია ნაციონალურ მოძრაობას. ჩვენ შანშან ამ დროზე თვით დაგზავნა ნაციონალური მოძრაობა და არანაირ საშუალებას არ მოგვაძლევდა რომ გვემუშავა ოცნების წარმომადგენლებისთვის. აი ასე გავიტანეთ თავი. დღეს ჩვენ ქუჩაში ვართ და სათავეში ნაციონალებია და ნაციონალური, ესე იგი ოცნების უფროსად ყავს დათო კილასონია, შტაბის უფროსი, ისიც ეს დაავალეს მაგას, რომელიც არის თაღლითი მანქანის ქურდი და გადამგდები. აჰა, საიდან გაიგეთ თქვენ ამ ღონისძიების შესახებ? როგორ? ამ სოფლის კოორდინატორი ზანდებში. ძალით ხარ გამოგვიყენებით. საიდან გაიგეთ რამდენი ღონისძიების შესახებ? სოფლის გამგებ. სოფლის გამგებ. თქვენ რომელი სოფლის გამგებ? რომ მოსულიყავით?